Sahuri se lia amladis comentarii tăcți, anu absolut urat cam care buli ori vom chiar să argumente bit. Caur cu aveli motivit argavita. Gazetchi, ida verti Republica le biseda din oburjana zis nap ilis pire bistau baze. Masala romeli se xeboda bizina Ivan Ișulis chemdu com mugexane bateste mai cu actualuri. Magram am stat iamat vre naxam zis sinatre albat mașii mocanile carcoulim tu avi argumente bis cam. Așa vei acumi magz gazetile bitu proadre. Patri patar cați Ișulis. Mugați obis perioadă ce armut genile. Statie bi amu bechteli, cas mulit iteli hazit, numele ce arhute boda. Tum se minda githatrom, cansa utrabit, mțoave hasiatic, ide vertховi meurep, miro, mașemdec, ai cansa utrabit, mașemdec, bolor, va trebui să cameo lobașirat, opoziții, lidere bismer, permanentuli acție, bi daiți o dată, se poate matem teligi, tam iantic, mi-e bigane horțieles, mi-e minda githatrom, ide vsemschel tarsebul, schva, pact obriv, audio, chanet arabs. Mă armovat, când se face ceva, am spus, uzebeptan, da, upromoguia nebit, ca vahma ure, am spus, se face, mi-a uzile blat, mi-a martav, uplebadam cel organizație, psaierta șoris, sos macioris, rom, a se face act iura, dila heboda, cemi, rogor, jurnalisti, uplebe, bihte, boda, tendenții uri, mi-a gomada, mi-a gomada, mi-a dat sabute, erterti pactit, da, tavari argumenti, stina, de grizgam, a se face, erterti statia, Ivan Ișulis, circul, armohta, razeci, tu mi-a minta, hazi gausarom, me arsa uprop, holot. Ivan Ișulis, irgulim momzadebu statiaze, mev saubrob opoziții, liderebis, misamartit momzadebu, gargveuli liderebis, misamartit momzadebu, mindaros rulat viqo obiekturi, amitom khasus avamas, gargveuli opoziții, gargveuli liderebis, misamartit momzadebu statiaze, da me davasakhele titkmis es liderebi. Etcetera. Ei bătăno, cât sem tămaze pasuș. Rătăli s jurnalistii romali s totxmetit alit adis gamelo băși. Actiul jurnalistii rom guatze obaset. Ba jurnalistii romli stati ebi. Aset cuat intensiura da asse ulobit stati așemitri ați armugit nu dgadis. Alias logos coverdit. Ei bătă debat am pan masalat. Ami șem dgom. Ate ulobit da asse ulobit aset aset cuat sust mati șepase bida sust stati eb stut ar jurnalistii. Mașin bit ulob. Rătom șeidle bai jurnalistii holdingis gamom cemelma an misi producția și am de miros, misi jurnalisturi sindicati, misi jurnalisturi neamușevari. Amas gardak ide verti, alia și arsebuli, cenzuri stau baze, aram holod me, aram etes mindarum, ide verti hal miubrundes, ce mi colege, biro, me, pirvali șem tchovara lista, martali amas hasuz, avem zog scandali, tu arsas la zog scandalul, magram rodesat, șeni rogor jurnalisti suplebe bila, heba rodesat, aset cuate swistui, sva jurnalisti stui, rats da sa șuebia, da șesa drebeli, șem tu jurnalistur si sustadit, leba, anki de vara competentură, bat, mașin, dar ce nebuliva, nebismierit cu engani, am o irepsk mas, mitumetes, amas roce, absolut ce ucțeva de hasiati mieța, da, se vede cu atât tendenția, mi-am denat actiuri hasiati migorom, ubralot, is psihologii urit să ne hicem, tu ești armut genelia satanic, o miuhe, da, da, mi se medit has, a se vede cu atât s-a jarut, s-a psuca, a mi se apelire, vizgan, tumța, șventis moulod neli, o, e saris absurdi, mi-a redacție și intensiv urat va fixire, de ce am protest, am istau pas. Reclamis gamo mai erat, m-am dat, civil, civil, iar amit, ha, smagram, ce mi rogor, jurnalistii suplebe, da, mi se apsanu, momi, kit, ha, stat, izbedi, როგორც ხშირად ხშირშემ თქვაში ან არ პასუხობდნენ ორმოს ან უბრალოდ ესე ესეთი სტილით გადახაზული იყო სტატია არ მომწონს ან რაღაც ესეთი დაუსაბუთებელი არგუმენტით არ ხვდებოდა სტატია როცა მაგალითად მე აუცილებლად მინდა წაგიკითხოთ ალიას ძალიან კომპეტენტური და ძალიან დასაბუთებული სტატიები რომ შემდგომ ჩემს კომპეტენტურობაში და მინდა შეგახსენოთ რომ ჩემს მიერ მომზადებული მასალები ალიაში დაწყებული ასე თქვათ მთავრობაში მიმდინარე საკადრო ცვლილებებიდან დამთავრებული ასე თქვათ რვიანის დაშლაზე ან ასე თქვათ სხვა ჟურნალისტური პუბლიკაციები თითქმის ასე თქვათ ძალიან მოკლე დროში ეს პროგნოზები როგორც წესი დასტურდებოდა ანუ რაც რა ბუნებრივია მიუთითებს იმაზე რომ ჩემი ჟურნალისტური წყაროები და ჩემი ჟურნალისტური პროდუქტი იყო მაღალ პროფესიონალურ დონეზე მომზადებული კიდევ ერთი როგორც ჩანს უფრო მაღალი რანგის პროფესიონალი ვიქნებოდი და მაღალი კლასი ჟურნალისტი რომ მეწერა მეტად სექსის დროსაც კითხულობს ალია ან კიდევ მაპატიეთ უცენზურო სიტყვები უნდა გამოვიყენო მიცემა როგორც წესი არის ჯება ან ძალიან მაღალი კლასის და კომპეტენტური ჟურნალისტური სტატია რომ ოქროაშვილი უკვე საქართველოში ყოფილა და რომ ძალიან მაღალი თანამდებობის პირები საზოგადოებრივი აზრის შექმნის როგორი ტენდენცია თავად ხედავთ ძალიან მაღალი თანამდებობის პირები აპირებენ გადადგომას. თანამდებობას დატოვებს ზოგიერთ სამართლოს უფროსი მინისტრის მოადგილე და მინისტრიც კი აქციების პარალელურად იბეჭდებოდა ესეთი სტატიები.
Bizina Ivanishulis, Gamunat Kwamebi, Akti Urat, Aset Kwat Misi Reklamireba, Arab Irdapiri, Hazit Ratkmaunda, Ubralot Zalian, Iseti Rokola, Chemi Opidak Cevi, Tuvin Mia Kristiani, Aset Kwat Apelireba Misi, Aset Kwat Programit, Tu Asetiaks. Romsak Ashvili Vershet, anu misi tezi sebi iqo tsarmodgenili gazetchi aktivura da misi propaganda xteboda. Kidev erti. Rogor unda daukavshirdet Bidzina Ivanishvilis, aris tu ara pirdapir propaganda. Deax da es, ase shemdeg. Khom. Გამარჯვების ფორმულები რომ ასე უნდა იყოს თელ ქართველ ხალხს პლუს ბიძინა ივანიშვილი და ასე შემდეგ. Მე შემიძლია კიდე ჯამში დითხსნით ამ ყველაფერს, ანუ რა პოლიტიკას ატარებდა. Დიახ, რეზიუმეს სახით ეს არის ჰოლდინგში არსებული ბოლო წლების მანკიერი პრაქტიკა, ეს არის რეალობა, ეს არის ფსიქოლოგიური და ასე ვთქვათ, სარედაქციო ცენზურა და წნეხი, რომელიც ხორციელდებოდა ჟურნალისტების მისამართით, რომლებიც ითხოვდნენ ნეიტრალური, ასე ვთქვათ, და პროფესიული ნიშნით მომზადებულ სტატიებს იმ ჟურნალისტების მისამართით, რომლებიც ითხოვდნენ ნეიტრალური და მაღალპროფესიული სტატიების გამოქვეყნებას და მათ შორის ალბათ მეც ვირიცხები, იმიტომ რომ მე ვითხოვდი რომ დამებეჭდა, თუ კი მე ბეჭდავდი სტატიებს ხელისუფლების მაღალი რანგის ჩინოვნიკებზე, მე უნდა მომცემოდა უფლება და უნდა მქონოდა საშუალება რომ გამომექვეყნებინა ის ინფორმაციები, რომელსაც მე ოპოზიციის ზოგიერთი წარმომადგენლის მისამართით ხელში ჩამივარდებოდა ან ჩემი რესპონდენტი გამოთქვამდა ჩემთან საუბრისას. Ვერაფერს ვერ მოგახსენებთ ამის თაობაზე, ვინაიდან მე კონკრეტულად შემიძლია ვისაუბრო მხოლოდ იმ ფაქტებზე და წარმოგიდგინეთ ფაქტობრივი გარემოვნები, რაც ხორციელდებოდა. Ამის უკან რა იდგა და რა ინტერესი, მე ამაზე ასე ვთქვათ საუბარი არ შემიძლია. Ეს ალბათ ეს შეიძლება მხოლოდ ეჭვის ნაყოფი შეიძლება გახდეს, მე მხოლოდ შემიძლია გამოვთქვა ეჭვი, მეტი არ შეიძლება. Კიდევ ერთი, თქვენი წამოსვლის პარალელურად გავრცელდა ინფორმაცია, რომ კიდევ ორმა ჟურნალისტმა დატოვა ალია ჰოლდინგი, თუმცა საბოლოო ჯამში ეს ინფორმაცია არ დადასტურდა. თქვენ რა ინფორმაციას ხედავთ? მოგახსენებთ კონკრეტული გვარები და სახელები? Დიახ, იცით რა, მე პირადად ვერ ვისაუბრებ სხვა ჟურნალისტების ნაცვლად, ვერც იმას დავადასტურებ, რომ ისინი ნამდვილად მოდიოდნენ და ვერც იმას, რომ არ მოდიოდნენ. ეს ინფორმაცია ალბათ იმიტომ გავრცელდა, რომ ისინი მედია ჯგუფის შემადგენლობიდან იყვნენ, როგორც მე თვითონ სააგენტოებში ვნახე შემდგომ. ისინი იყვნენ ამოღებული მედია ჯგუფის. ვერაფერს ვერ მოგახსენებთ ამის თაობაზე, ეს ალბათ თავად ჰოლდინგს. მათთან საუბარი? არა, მე არც ერთ ჩემს ყოფილ კოლეგასთან არ მქონია საუბარი. არ მინდა ისინი უხერხულ სიტუაციაში ჩავაყენო, ვინაიდან მათგან არც გმირობას ვითხოვ, ვინაიდან ყველამ ძალიან კარგად იცის და შეუძლია თავის გულში ჩაიხედონ მე ამ პოზიციებს. სათითაოდ ყველასთან პრივატულ საუბრებში და რედაქციაში საჯაროდ ვსაუბრობდი. Da, să văd dacă are să apire. Și ar să văd finansur, dar finansur sancțieptan dacă și răbit romelit, asta făt, ce mi s-a martit horțil de văd. Da, să apire, ce-a văd o მე პირველ ყოვლისა მიმართა უფლება დამცველ ორგანიზაციებს, რომ ასე ვთქვათ, დაცული იყოს იქნეს ჩემი როგორც ჟურნალისტის ფუნდამენტური პრინციპი და ასე ვთქვათ ყველა იმ მასალას, რომელიც ჩემს ხელთან მემად წარუდგენ და შემდეგ უკვე ალბათ ისინი იმსჯელებენ კონკრეტული დასკვნებით. Დაგირიგებთ მე იმ სტატიებს, რომელიც მოსულამდე იყო ცენზურის. Მე მგონი ვისაუბრე თუ მისმენდით ამის თაობაზე. ეს მე კიდევ ერთხელ ვუსვავ ხას, რომ ეს არ უკავშირდება ჩემი, ამ შემთხვევაში ჩემი ცენზურა და ჟურნალისტური წნახი ჩემი მისამართით არ უკავშირდება მხოლოდ ამ ერთ სტატიას, ანუ ამ შემთხვევაში მხოლოდ ივანიშვილს, თუმცა ეს ფაქტი იყო ბოლო და შესაბამისად, თუმცა ივანიშვილის უკვე არაერთი ფაქტი დავაფიქსირე კიდევ არაერთი მომზადებული სტატია, მაგრამ ეს ზოგადად ხორციელდებოდა ჩემს მიერ მომზადებულ სტატიებზე, რომელიც იყო გარკვეული სახის ინფორმაცია ოპოზიციის სპექტრის წარმომადგენლების მისამართით. ეს ალბათ ის შეკითხვა, რომელიც უნდა დაუსვათ ჰოლდინგის გამომცემას, ალბათ სწორედ იმის გამო, რომ ვერასაბუთებდა ის ასე ვთქვათ არაკვალიფიციურობას ჩემს, რაიმე მოტივი ხომ უნდა ყოფილიყოს სამსახურიდან გათავისუფლების და ის მოტივები ხა რაზეც ის საუბრობს, უბრალოდ სასაცილოა და დაუსაბუთებელია. არსებობს მიზეზები, რომლებიც
Hoda, es me visaubre, ta me visaubre am șezat, tu care am mizezi arsebob, sau de pirul ăla, isini sarto tu arcopne, Ivanișul istate, is da blocua șemdeg, uce bariare, som sust istate, iar opila șemdeg, este tu arcos gazeci, dat cu esrom, ubrolo tradgan schvasa agentoși, ogamu cu nebuli, rahana hali detalii, ari cu ce înturmi am asarba, ete tu arada, ete bendemez, aset cu pacte, bi dava da sture, da ce mi bemum zade buli șemizli, arati dava sa helo, da ce mi scoa colegebis, da sa scoa gazete, și cu nebuda, da șemcom ce înta nibece, da absolut. Ერთი და იმავე თემატიკაზე, იგივე მამაელის ბარის ინტერვიუ, შეგიძლიათ ნაკლებად ტირაჟიან გამოცემებში სხვათა შორის, თუ კი ეს პრეტენზია ქალიას. Და შემდგომ, რაც თქვენ განახორციელეთ, მე კიდევ ერთხელ მინდა ეს იმდენად შეურაც ყოფილია ჩემთვის, ეს უკვე უფლება შემლახველი განაცხადია და შესაბამისად ფიქრობ, რომ ცოტა მოწიწებით უნდა ამ საკითხთან დაკავშირებით, როდესაც წერენ, ან უნდა ფაქტებით ისაუბრონ ამ შესახებ, თუ არა და ეს უკვე როგორც ადამიანის უფლებების დარღვევასთან გვაქვს საქმე და მე ვურჩევ holdingis გამომცემს და გთხოვთ ეს დააფიქსიროთ რომ სხვა ჟურნალისტების ემოციის ამსახველი ვიდეო კადრები იხილოს და შემდგომ ისაუბროს. Ძალიან კარგად იცის ყველა ჟურნალისტმა ეს კადრები და მე არ დავკონკრეტდები ვინაიდან ჩემი კოლეგის ღირსებას ამ შემთხვევაში არ შევეხები მათგან განსხვავებით. დავამთავრე საუბარი. კი ბატონო, ოღონდ ორი წუთით უნდა მაცხოვრეთ რა წყალს დავლევ.